მამუკაშვილების 6 სულიანი ოჯახი 2 აპრილის ხანძრის შემდეგ ხამეს მეზობლებთან ათევს. მათი საცხოვრებელი 4 სახლიდან ყველაზე მეტადაა დაზიანებული. ხანძრის შედეგად სრულიად დაიწვა სახურავი. მის ადგილზე დროებით პოლიეთილენის პარკი გადააფარეს. აქ არსებული საცხოვრებელი პირობების მიუხედავად, მამუკაშვილები ამბობენ, რომ წასასვლელი არ სადაქვს და ცხოვრების გაგრძელება ნახევრად დამწვარ სახლში მოუწევთ. ყველაფერი ერთად არის. დამწვარიც ჩამონგრეულის და ჩამურეცხილის. რამდენ ხანს გავჩერდები მეზობლებთან, ნუ ბავშვები გაყვანილი მყავს. ჩემი ოჯახის მდგომარეობით ვერაფერს ვერ გავაკეთებ. ჩვენი ხელფასებით ამას წლები დასჭირდება, რომ ჩვენის თუნდაც ელემენტარული რომ ჭერი გავაკეთოთ და ვიცხოვროთ. ელემენტარ აქ არ არის კომფორტზე და რემონტზე. ზარალი ჯერ კიდევ არ დაუთვლიათ მერაბიშვილებს. ხანძრის შედეგად მათი სახლის სახურავიც სრულიად დაიწვა. ჭერიდან და კედლებიდან ბათქაში ცვივა. ხანძარი 2 აპრილს დაახლოებით დილის 6 საათზე მოხდა. კოსტავას ქუჩის 50 ნომერში ცეცხლი სწორედ მერაბიშვილებმა შენიშნეს და სახანძრო სამსახური გამოიძახეს. ოჯახის წევრმა გააღვიძა მეზობლები, რომლებმაც სახლებიდან ავეჯი ჯარისკაცების დახმარებით გამოიტანეს. სახურავია მთლიანად შესაცვლელი. და ჭერში წალია ჩამოსული. ღამეს კი ვათენებთ, მაგრამ ძალიან ის სუნი დგას იმის, რა ქვია, სინესტის და ხანძრის. ნატრიაშვილების სახლში ჯერ კიდევ ნესტისა და დამწვარი სამშენებლო მასალის სუნია. ჭერი და კედლები ცეცხლის ჩაქრობის დროს წყლით ჩაირეცხა. ხანძრის გამომწვევ მიზეს საექსპერტო კრიმინალისტიკური სამსახური ადგილზე სწავლობს. წყალია ჩამოსული და კედლებიდან ჩამოდის ის გაჯი. სახურავი შესაცვლელი არის მთლიანად ჩემი და ერთლიანად ეს სახლი განადგურებულია, ეს ორი ოჯახი მას განადგურებულია თავიდან ბოლომდე. დაზარალებულები ამბობენ, რომ ადგილობრივი ხელისუფლება დახმარებას ხანძრის ღამესვე დაპირდა. მერიის შესაბამისმა სამსახურებმა 4-ვე ოჯახის მდგომარეობა შეისწავლა. ხელისუფლება ზარალს ითვლის. მერიაში ვერ აკონკრეტებენ, როგორ დაეხმარებიან დაზარალებულებს. შემოგვივიდა ასე ვთქვათ საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოდან შესაბამისი წერილი, რომელიც გადაეწერა ინფრასტრუქტურის სამსახურს და სოციალურ სამსახურს, რომლებიც სწავლობენ საკითხს თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში და უახლოეს პერიოდში შეიკრიბება კომისია და უკვე გადაუწყვეთ მათ რასახის დახმარება შეგვიძლია აღმოუჩინოთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მომხდარზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლით მიმდინარეობს, რაც ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს. ბოლო ორი კვირის განმავლობაში ეს მეორე შემთხვევაა, როცა ხანძარმა ადგილობრივების საცხოვრებელი დააზიანა. 20 მარტს მესხეთის ქუჩაზე სამი სახლის სახურავი დაიწვა. ხანძარი სავარაუდოდ ერთ შენობაში გაჩნდა და შემდეგ მეზობელ სახლებზე გადავიდა.